ქესლი ხახვი წარმოებული ხახვი იყი, მაგალ პროდუქტიულია, ხარისხიანია, ბაზარზე მიღებულია და ყოველთვის იყიდება მაგალ ფასებში. ანუ ბაზოს ჩამოყალიბება, თესვა, ყველაფერი ხდება ავტომატურად. როდესაც ჩვენ პეჭეჭ ხახვს ვილაპარაკობთ, ანუ თესლი მეორე ხახვის წარმოებაზე ვილაპარაკობთ, ეს ყველა სამუშაოები ხდება ხელით და დაკავშირებულია ძალიან მძიმე შრომასთან. ნებისმიერი ხახვი, რომელიც თესლით იწარმოება, ხო არის გრძელი დღის ხახვი, ასე ეწოდება ამ ხახვს. ამიტომ გამომდინარე აქედან მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ ხახვის თესვა დროულად მოხდეს და დროული იყოს დაახლოებით მარტის ბოლოს. ადრე გაზაფხულზე დაახლოებით მარტისთვის დასაწყისში, თუ კლიმატური პირობები ამის საშუალებას გვაძლევს, კეთდება ბაზოების ჩამოყალიბება და ფორმირება, როგორც ახლა ჩვენ ხედავთ აი ამ ნაკვეთზე. ბაზოს ჩამოყალიბების შემდეგ იწყება თესვა. აი ამ პროცესში, ესე იგი, ტრაქტორზე მისაბმელი სათესით ხდება ჩათესვა. ყველა საკ თავისი ტექნოლოგიური პროცესი. იქა ყველა ჰიბრიდ თავისი მახასიათებელი, ეს მახასიათებლები უნდა გავითვალისწინოთ და დავთესოთ ისე. ამ შემთხვევაში აი ამ ნაკვეთზე ხდება ახლა ბრანგული ხახვის კონსტანცას თესვა. ანუ სასურველია, რომ ეს ხახვი დაახლოებით 2 სანტიმეტრზე სიღრმეში დაისტესოს და მცენარიდან მცენარემდე იყოს დაახლოებით 4 სანტიმეტრი, 4.2, ანუ 3 სანტიმეტრი ნახევრიდან დაახლოებით 4 სანტიმეტრამდე. ანუ კვალზე თითოეულ ბაზოზე ითესება დაახლოებით 8 მწკრივი. ანუ მეტრა 10 არის ბაზოს სიგანე, აი ამ მეტრა 10-ზე უნდა დაითესოს დაახლოებით 8 მწკრივი. დღესდღეობით ჩვენთან აპრობირებული ჰიბრიდები არის ტეტონი, დამასკოსი, ძალიან ძალიან კარგი ის არის. ჰიბრიდები არის დაიტონა და არის მანას. და კიდევ აი ეს ფრანგული ხახვი, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ. თესვას დავამთავრებ თქვათ, დაახლოებით ერთ კვირაში 5-7 დღის შემდეგ უნდა შევიტანოთ ნიადაგის ჰერბიციდის სტომპი. დაახლოებით 1 გექტარზე 3-4 ლიტრა. როს აი ამ ბალახმა, რომელიც უნდა წამოვიდეს რამოდენიმე ხნის შემდეგ, ხახვს არ ამოასწროს და არ დაიჭაგროს ხახვი.